დღეს უნდა მივმართო საზოგადოებას და ერთად უნდა დავინახოთ სადავარ და ხვალინდელი დღე როგორი უნდა იყოს. ამისთვის ჯერ უნდა გავიგოთ გუშინ რა მოხდა და რა გაკვეთილები გამოვიტანოთ გუშინდელი დღიდან. პირველ რიგში უნდა დავინახოთ აუცილებლად, რომ რეჟიმს ჩაუვარდა არჩევნები. რაც არ ეცადა, რამდენიც არ დახარჯა და რამდენიც არ დაიხარჯა ამ არჩევნებისთვის, არ გამოუვიდა და არ მივიდა ხალხი არჩევნებზე. იმიტომ რომ როგორც ზოგიერთიც სხვებიც ამბობენ, ქართველი ხალხი ბრძენი არის და იციან, სად უნდა მივიდნენ და როდის უნდა მივიდნენ და როცა შენელოდები, რომ გაყალბებული საპარლამენტო არჩევნები გამოსტორდეს და დაინიშნოს ახალი თავისუფალი სამართლიანი არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები და ამითი გადავიდეთ მართლა ახალ პოლიტიკურ სივრცეში, არ შეიძლება რომ დათანხმდე ადგილობრივ ფარსზე, ადგილობრივ არჩევნების ფარსზე და იმაში მიიღო მონაწილეობა. ეს ჩვენმა მოქალაქეებმა კარგად გაიგეს და ვინც არ იყო რაღაცით ანიძულებული ან დაინტერესებული, ისინი არ მივიდნენ ამ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. ეს იყო პირველი, რაც მოხდა გუშინ. გუშინ ამავე დროს პროტესტი გაცოცხლდა და გაცოცხლდა სწორედ როგორც პროტესტი ამ ადგილობრივ არჩევნების მიმართ. დრო იყო, როცა საზოგადოებამ ჩათვალა, რომ საჭირო არის, რომ მე ამ გამოწვევას უპასუხო და უპასუხა. ნამდვილად საზოგადოებამ მშვიდობიანად უპასუხა და გამოვიდა, არ ვიცი, 70,000 თუ 80,000, რომელიც ირაკლი კობახიძეს ეცოტავა თვალში, მაგრამ ამდენიც გამოვა და მეტიც გამოვა. ის, რასაც ვამბობდით ამდენ 300 დღის მანძილზე, რომ პროტესტი არსად წასულა და ნებისმიერ დროს, როცა ჩაითვლება, რომ საჭირო არის, რომ მეტი ხალხი და მეტი მუხტი, ის აქ არის და არსად წასულა და ეს არის ჩვენი საზოგადოების სათქმელი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად დავინახეთ, ვისაც დანახვაც არ უნდა და ვისაც შეუძლია დანახვა. მესამე რაც მოხდა, იყო ის, რომ რუსული სპეცოპერაცია ჩავარდა და ყველამ უკვე გაიგო, რომ ეს იყო ნამდვილი რუსული სპეცოპერაცია. ფსიქოლოგიური სპეცოპერაცია, რომელიც ეფუძნებოდა ბევრ სხვადასხვა კომპონენტს, დიდი ხნის წინ მომზადებული, რომელიც ეფუძნება იმ რაღაც უიმედობას, რომელიც შეიძლება დაგროვდა, დაღლილობაც არის ამ პროტესტში, ყველაფერი რაც ძალიან ბუნებრივი არის და ამაზე ითამაშეს და ამაზე მოაწყვეს ერთგვარი ხაფანგი, რომელიც იყო პრეზიდენტის სასახლეში შევარდნა და მეც მეხებოდა ეს ხაფანგი, რამე თუ ეს პირდაპირ ურტყამს პრეზიდენტის ლეგიტიმაციას, რომელიც არის ის, რაც რეალურად გრჩება და რაც არის ხალხის თვალში ნამდვილი ლეგიტიმაცია. მაგრამ ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის მიუხედავად, ეს სპეცოპერაცია და ამდენი მომზადების მიუხედავად, ეს სპეცოპერაცია ჩავარდა და დარჩა ეს დიდი პროტესტი, მშვიდობიანი პროტესტი, თავისი სახე შეინარჩუნა. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რამე თუ რეჟიმის მთავარი სამიზნე სწორედ ეს არის. მართალი არის პოლიტიკური ლიდერები, ციხეში ჩასვა პრაქტიკულად ყველა პარტიის პოლიტიკური ლიდერი, ან გააძევა ქვეყნიდან, მართალია აპირებს კიდევ რომ ამას დაამატოს პოლიტიკური პარტიების აკრძალვა, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად ეს არ ყოფნის რეჟიმს. რეჟიმის სამიზნე არის ერთი, საზოგადოება, მისი ძალა, რომელიც გამოიხატება სწორედ ამ უწყვეტ მშვიდობიან პროტესტში და ამას რა უყოს არ იცის. ამიტომ სპეცოპერაცია, ამიტომ ყველანაირი მცდელობა, რომ შეაცდინოს ან რომ ეს პროტესტი
თავისთავად რაღაცნაირად ჩაკვდეს, მაგრამ ეს არ ხდება და რეჟიმი არის უძლური და მისი სისუსტე ყველას წინაშე ჩანს ძალიან აშკარად და მათი შინაგანი სისუსტე, ის უნდობლობა, რაც ჩვენ დავინახეთ ამ რეჟიმის წარმომადგენელთა შორის, ერთმანეთს რო ებრძვიან და ჭამენ ახლა, ეს არის შედეგი სწორედ ამ 300 დღიანი პროტესტის. ზოგიერთი რომ ფიქრობს, რომ ვაიმე, ნუ თუ არაფერი არ გამოვა, გამოგვდის, გვეშველება რამე, დაინახეთ ესენი როგორ არიან შეშინებული, როგორ არიან ერთმანეთზე გადაკიდებულები, როგორ აღარ იციან ვის როგორ გამოძალონ, რა თანხა და სად მიდის ეს თანხა, ეს ხო არც ჩვენ ვიცით და არც ალბათ თვითონაც ბევრმა არ იცის. ეს ყველაფერი არის რეალური კონკრეტული შედეგი ამ ძალიან ძლიერი საზოგადოებრივი პროტესტის. იმიტომ რომ ნებისმიერი დიქტატურა ასეთი პროტესტის წინაშე არის უძლური. მას აქვს მხოლოდ ერთადერთი შესაძლებლობა, ეს არის პასუხი ძალით და ძალადობრივი მეთოდებით. და როცა შენ ხარ მშვიდობიანი, თვითონ ვეღარ გამოაჩენს თავს როგორც მშვიდობიან ძალას, როგორც პრეტენზიაც აქვს და უნდა მაინდა-მაინც რომ შენ შეგცვალოს, შენ გადაგიყვანოს სხვა ქმედებაზე. ეს არ მომხდარა, გუშინ იდგა ხალხი ძალიან მშვიდად, ბოლომდე რუსთაველზე კი ეცადა კობახიძემ უთქვას, რომ ყველა თქვენ ხართო რაღაცა ძალადობრივი ქმედებებზე პასუხისგებელი. სისულელე არის, ყველა ძალიან მშვიდად იდგა და ამისი უამრავი კადრები არსებობს და მე ასეთი შეგნებული ხალხი მართლაც არ მინახავს და ძალიან ამაყი ვარ სწორედ ამითი. დღეს რა გამოწვევის წინაშე ვდგევართ, რომ რადგანაც ეს დაინახა რეჟიმმა, დღეს როგორც არასოდეს უნდა რომ მოსპოს რუსთაველის პროტესტი. ამიტომ გამოცხადება შესაძლოა, რომ ჩვენ დღეს არ დავუშვებთ, იმიტომ რომ ეს არის გაგრძელება ძალადობრივ რაღაცა ქმედებების. ეს არის ტყვილი, ჩვენ ყველამ ეს კარგად ვიცით და ეს ჩვენ ვერ შეგვცვლის და ვერ შეგვაშინებს. ამიტომ დღეს, როგორც არასდროს, აუცილებელი არის, რომ გავიდეთ რუსთაველზე და გავიდეთ ყველანი ერთად. დავდგეთ რუსთაველზე, იმიტომ რომ რუსთაველი დღეს არის დასაცავი. პროტესტი, რომელიც გრძელდებოდა 300 დღეზე მეტი და სადაც ჩვენ ვიცავდით კონსტიტუციას, ევროპულ მომავალს და კონსტიტუციის სწორედ იმ უხს, რომელიც ამ ევროპულ მომავალს ასახავს, ჩვენ არ გადავალთ არც ერთ არაკონსტიტუციურ ქმედებაზე, ჩვენ ვერ მოგვატყუებენ და ვერ გადაგვიყვანენ სხვა რეჟიმში, ჩვენ ვართ მშვიდობიანი პროტესტი ამ ქვეყნის ისტორიაში, რომელიც დარჩება და ჩვენ დღეს უნდა დავიცვათ რუსთაველი. რუსთაველი არის გარანტია იმისი, რომ ეს რეჟიმი ბოლოს ჩამოიშლება, რუსთაველი არის გარანტია იმისი, რომ იზოლაცია ამ რეჟიმის გარედან გაგრძელდება, რუსთაველი არის გარანტია იმისი, რომ ჩვენ ერთმანეთის გვჯერა და ერთმანეთთან ვართ სოლიდარები და რუსთაველი არის იმისი გარანტია, რომ ხვალინდელი მომავალი არის ჩვენი და არ დავთმობთ და დადგება დღე არჩევნების, ნამდვილი სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების, სადაც მართლაც გავაკეთებთ ჩვენ არჩევანს. დღეს არის დაცვის დღე და მე ყველას გიწოდებთ, რომ დღეს ამ საღამოს ერთად ვიდგეთ და გავაგრძელოთ, რამდენიც საჭირო იქნება და ბოლომდე ეს მშვიდობიანი პროტესტი.